მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის კოშო და დღეს ჩვენ გადავიღებთ კონტეინერების გახსნას. მოკლედ დავამთავრეთ ჩელენჯი, გამოწვევა, ავიღეთ 1000 სტარი, შევაგროვეთ. ახლა ვიყიდით ჩვენ ბათლ პას 526 ტანკოინი მაქვს. შევიძინე უკვე. ავიღე სკინ კონტეინერი და დანარჩენი აქ დაბლა რაც იყო. ეს ალტერაცია, კრისტალები, ნარები, ბატარეები, კონტეინერები და ასე შემდეგ. 928000 კრისტალი შემიგროვდა, ძალიან მაგარი, ძალიან კარგი. ვაგროვებ ამ კრისტალებს უკვე რანკი მაქვს რომ ტელეფონის ვერსიით ამომიგდოს კიტები, MK7-ებიდან დავსვა, მინდა ჰანტერი ვულკანი MK7-ები ამ რანკისთვის უიჭველითან, მაგრამ მინდა ველოდები რომ ამომიგდოს ყოველთვის ვამოწმებ, როდესაც მოდის ახალი კიტები. და 35 კონტეინერი მაქვს. ის 11 კონტეინერიც ავიღე ტელეფონის ვერსიით და გავხსენი, არ გამიხსნია, შევინახე და დამრჩა და შევაგროვე. მერე გადავარე სტარტ პროვაკ სკინ კონტეინერიც იყოს და მოდი დავიწყოთ კონტეინერების გახსნა. დავიწყოთ 1 კონტეინერით. თეთრი 125 დედეშკა double damage. აბა აბა აბა. ო, იესამნისფერი. ნეტ რამ ალტერაცი კრიმსონ ეფექტი. ო. არ მინდა რიკოშეტს არ ვიყენებ, არ მიყვარს ეს სიარაღე რიკოშეტი. რა ვიცი, სხვა რაღაც ამოსულიყო. 10000 კრისტალი მშვენია რა დღეს, აბა თუ ავართ ეს კრისტალებით, მილიონ კრისტალს, კრისტალების ამოგდებით. აბა. სიჩქარი 125. სიცოცხლე 125, სიცოცხლე. ცოტა შევისვენოთ. გადავიდეთ. გავაგრძელოთ ისევ, იქნება და რა მოაგდოს. ასასინარები, შვენიერი. ასასინარები. დამჭა 29 კონტეინერი, გავხსნათ კიდევ ერთი. სამტრიანი პრემიუმი. ვიცოდი რა. ისე მიდიოდა კონტეინერების გახსნა, რომ ვიცოდი, რომ პრემიუმს ამომიგდებდა. აღარ მინდა ეს პრემიუმი. შევეშვები უკვე სადაც სანტანკს, იმიტომ რომ სწავლა მეწება. ივნისის 15-ში ამ სიცხეში მეწება სწავლა. და გრძელდება აგვისტომდე, მეგობრებო. თუ იცით, კულინარია ეგრე არის. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. 3500 კრისტალი შვენიერია. 10000. იდეალური, იდეალური. 952000 კრისტალი. გადავიდეთ. ისევ კრისტალები. მოკლედ ეს 1000 სტარი წინაზე თუ ავაგროვე ჰორნეტ ვულკანით, ახლა ავაგროვე ჰანტერ ვულკანით, აი რაც მიყენი ამით. შეგიძლიათ ჩემი პროფილი რა გინდა ბიჭო რა. 10 დღიანე მაინც იყო ეს, ცოტა გული გავიხარ. ეს კიდე 3 დღიანე. 23 კონტეინერი დამჭა. Double damage. 125. მოდი 20. ო, იესამნისფერი. იესამნისფერი. აუ, არ მინდა ეს ფერები რა. ალტერაციები მინდა. ახლა ვიდეოს არ ვიღებდი. მოდი ეს კონტეინერი დავტოვოთ, გავხსნათ სკინ კონტეინერი და შემდეგ გავაგრძელოთ ისევ კონტეინერების გახსნა. მოკლედ მეგობრებო, მოვიდა ჩვენი სკინ კონტეინერი და მოდი გავხსნათ ახლა. ეს პრემიუმი ნახო. ჰო, ივლისის? არა, არა, ივლისში მქონდა, ხო? ეს არა, არა, ივლისის 8-მდე მაქვს. თუ ეს 07 რომელი წერება ახლა აზია გარვა რა. 08 07. ანუ 07 იქნება რიცხვი, 08 თვე უეჭველი. ხო. აგვისტოს 7-ამდე მაქვს. ეგრე უნდა იყოს წესით. სკინ კონტეინერი. გავხსნათ ახლა ვაი მე. ახლა მინა ვულკანი XT. აუ, რაც არის.
Dau screenot tan. Dau screenot, dai ăla screen-ul rom orice bău cu am o cu acteps. Dumili, dumili. Dumili. Care gira? Ai seti uirbăloba. Neori ar da disra. Chem zima cat scaun geta ese, ricochet il legacy am ugdut. Ho, legacy tu prime am ugdut ricochet i. Mere, ricochet XT am ugdut, echlame, gromi. Prime, gromi, XT, arminda, cargida. Spasiba. Gai harit, armindut. Kawagzelot se cont energy scars, nabiotes. XT. XT namak. Am în darot anc ebi, e sixt ebi, da, da, am în daes, na, ha, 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 rel samak, sair tarbut ene pam rel sas. Da, grom gide, braimi. Da, ixt, am în da, da, rat min da, da. Martla am în daes. Am moklet me gubre bom, pas da klebe bze dausi fajeri, em kaeksi, vulcani em kaeksi, da, da, cenes em kahutebi. Na, ha, ha. Ela perem ca ixi ardamis viar mi duda. Hand eri horneti. Em ca ixi bzeavi oane. Em ca huti waspi. Ese ni ese dau tot. Da se module biavi oane. Em ca ixi giga gromi relsa gausi. Ese ni mere em ca hutebs. Es am module sertari oane. Pam magnumis modul sumere vii edirota magnumic neba. Dar odesat magnumis lulist realis alterație sa mă mitepsi mitoro ise magnum sazări arac. Tkavak zelot ise cont enerebis gaxna lurgi oț da hutia tasi cristal vuahlov debit milion cristals. Echle tu aram omi vda mere esro gaxna uici o lichne ma milion cristal mare armita da. E ama su agro eb. Sa ca e unda au agro o. Da mere gaxna ra su ha video și gaxna mere. Tetri. Mina, o mina armi da wapshi. Sertari ene pam minas. Ragatsa ekhla. Nawai 5 5 5 5 eba. Moimzadet 5 megobrebo. Tkens etershia 5 konteiner romesat azri ara akro gaxsna ra. Tu 15. Ai 5 iqves ra. 15 chai vitsi ro araperi ara mova wapshi. Nawai Arga amravu, gadati, ca șețoale peri. Argi șețoale ca aia. Ez bolua. Ratmi duta. Ca ihare. Zoan su di bedia. Sacol, sacol, sacol. Tscherata ghia di premium, i-am luat. Aho, metki at dăghian, iar metki hoar, gadau. Hoar, gadau, metki, da. Țanga mi s-o debă dat ghian premium. Samietas. Huti containeri damci. Am să o fi pe diara cu. Ise, e sau eu. Ho, trebuie să hata șoris, haris. X-oți gol de bin, map colhoși, da gada di ti tamașet megobrebo, tu ce în video de angai get, da gami harde. Ea gata, like e bin, tot am uamatet megobrebo, rapci. Tot stimuli moment, sa sunt, și am deci eu că te sad gada vio, ra. Torera like e bin, da nu. Prosta, stimuli, da muhamilo moment, sa am video, și da. Aseve, da, subscribe, ra, cam uite, e tu ce mi-i arhi. Ra, când Jerry, ra, este auto, pare și o artă, ra, ca-ți conte, e ne, fost nimic, oro, arama, chehla, computer, este tiro, cadavi, o video, o, ce se e normal, tu repși. Tu ta, da, like, ra. Container, bolo. Șuvenieria. Oriata, si ramac, via. Milionze.
Scrintul container și Chromium mi-a uitat. Rats. Ძალიან არ გამიხარდა რა. Ძალიან არ გამისტურდა. ასევე ამომიგდო ფერები, რიკოშეტზე კერიმსონ ეფექტი. ეს ახალი ფერებიც მოიხოდა ჩელენჯის. ახალი ფერები ასწორებს რა. ნო, ვანადიუმიც იყო ამ ჩელენჯში თუ წინა ჩელენჯში, აუ აზია რა ვარ ვაფშე. საერთოდ არ დამეტენებია. Poți să ახალი ფერი დავიყენოთ და ვითამაშოთ მე როცა იქნება ამ ახალი ფერით. А სხვა რა ვქნა ახლა? Ხო, ალტერაციები მაინტერესებს. Ანუ ის ალტერაცია რაზე იყო? ვასპზეა? ვასპინდა ვასპზე. Ai, აკეთებენ ho ragatsas, ho chasves es, ai wasps ra ra. Ratkinda es alteratsia wasps-e. Unda qavdes hunter-ze, an ragatsa viking-ze ra. Au hunter-i vulkan-ze unda es ekhla miqenia. Anu overs rotsa girtavs hunter-i ra, nareps ki gikrops, magram ar gasheshebs. ვერ გაშეშებს თან მერე ნარებიც მალე გევსება და მალე ირთავ. ძალიან მაგარი ალტერაცია ესეც რა. კიდე ერთი ალტერაცია კი გაშეშებს, მაგრამ ნარებს არ გიქრობს ჰანტერი. ეგეც მაგარი ალტერაცია და თან ვულკანზე როცა გიყენია. ანუ რო არ წვავს ვულკანი, ალტერაცია რო არის, ეგ უნდა დაიყენო და ვულკანის წვის ალტერაცია. ძალიან სასწაულია ვულკანი მე. შენ არ იწვევი და ისვრი და ისვრი. ონარებიც მოიხოდა საკმაოდ საკაიფოდ. იმიტომ რომ 1000-ზე დაბლა მქონდა, 500-ები მქონდა ეს ჩელენჯი რომ დავამთავრე. ეს ჩელენჯი სადღაც მოვჩი 4-5 დღეში რა ეგრე. გადახედეთ ჩემ პროფაილს, საკმაოდ საკაიფო დავაგროვე კრისტალები, ყველაფერი. აი ეს გრომზე ალტერაცია. გავტესტავა ბა ახლა. ავიღებ ეს ალტერაცია არ მქონია, სულ მან ბოლოთ თამაშობდი და შევალე ხლა ტურებში და ნახავ რა როგორ არის. მოკლედ თქვენთან იყო კოშო. იმედია მოგეწონებათ ვიდეო, იმედია დალაიქებთ, ჩემ გულს გაახარებთ მეგობრებო, ასევე გამოიწერეთ თუ გამოიწეთ იმ არხს, ამ არხს ძალიან მოხარული დავჩები და კარგად ბრძანდებოდეთ ჩემო ტკბილო ხალხო. ნახვამდის.